უფრო რადინის ავარაუდოთ ქავთარაძის გამოეცალა მას. კი ბატონო, რადინი შეასრულებს ამ სტანდარტს, რადინის დარტყმა! და გაიხსნა ანგარიში, თამაშიდან ვერ ახერხებდნენ დინამოელები გოლის გატანას, გარს უვლიდნენ მეტოქის საჯარიმოს და ვერ ამთავრებდნენ ეპიზოდს, თუმცა რადინი მივიდა ბურთთან და მშვენიერი საჯარიმოდან მოახერხა ანგარიშის გახსნა. რადინი აწინაურებს თბილისის დინამოს შეხვედრის 41 წუთზე, თუმცა მე 40-ზე გაიტანა რადინმა, 41 წუთი დაიწყო უკვე. ახლა კარგი დარტყმა იყო, რომელსაც ვნახავთ განმეორებით მარჯვენა ფეხით შვენივრად მოუჭრა თანდილაშვილის ბურთი. და თანდილაშვილი ზარით გაკარგათ, მოდით ვაღიაროთ. განმეორებით ნახეთ, უკეთ ნახავთ ეპიზოდს.